როდესაც ამის ფონზე კეთდება ნებისმიერი ტიპის განცხადება, რომ საქართველო არ არის იმ ქვეყნებს შორის, რომლებმაც უნდა აღმოუჩინონ დახმარება უკრაინას, მე არ მგონია, რომ ეს არის შეგნებულად. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი სიტყვები არ არის. ბატონმა ჟოზეფ ბორელმა განაცხადა, რომ უკრაინის შემდგომ სამწუხაროდ რუსეთის ფედერაციის საფრთხის შემცველი შესაძლოა იყოს საქართველო. პირდაპირ დაასახელა ჩვენი ქვეყანა. გამომდინარე აქედან, უნებრივია, ჩვენ გვაქვს სამწუხარო გამოცდილება 2008 წლისა, გვაქვს დღევანდელი სოფლიოში მიმდინარე პროცესები პოლიტიკური. ჩვენი პარტნიორების პირდაპირი საჯარო მოწოდებები, რომ რეგიონში უსაფრთხოებას მიოქციოთ, ძალიან დიდი ყურადღება და უნებრივია აქედან გამომდინარე, როდესაც საქართველოს გარდა ხასუსმა, პოლონეთმა, მოლდოვა, ისრაელმა, დიდმა ბრიტანეთმა განაცხადეს, რომ ისინი მოხალისეებს არ გააგზავნიან, რატომღაც ამ ქვეყნების მიმართ არავის გაუჩნდა პრეტენზია, რომ ისინი მხარს არ უჭერენ უკრაინას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმის მიუხედავად, რომ ეს ქვეყნები არ არიან რუსეთის მიერ ოკუპირებულები საქართველოსგან გასხვავებით. ბატონო გურა, პრეზიდენტის ფაქტორზე გეკითხები თავის მხრივ. ამას მისმენ მართველი გუნდისგან ამღერი. კი არ უსმენთ, კეთდებოდს. კი, და მე ნაიერები ფაქტორს არ უსმენ რიგორი. არა, სარო, აა. მართველი გუნდი და გარიბაშვილის განცხადებების შემდგომ ის პირდაპირ გამოვიდა და თქვა, რომ ჩვენ სოლიდარობა. კი, მოგაგაცდები, იპასუხე. იპასუხე. და არიქوارა სხვადასხვაა. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს პრეზიდენტი და ეს ინსტიტუცია არის დამოუკიდებელი, ჩვენ ეს არაერთხელ გვითხოვს. ქაბტონის არომის აქტიურობა იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინას დაეხმაროს სხვადასხვა დიპლომატიურ წარმომადგენლობებში, გააჟღეროს საქართველოს პოზიცია უკრაინის მხარდასაჭერად, უნებრივია, რომ ეს არის თანხვედრაში საქართველოსთან, ხელისუფლებასთან და საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობასთან. რაც შეეხება ხა თქვენ კითხვას პრემიერის განცხადებასთან დაკავშირებით და ასე შემდგომ, მე აქ თავ შევიკავებდი კომენტარებისგან, იმიტომ რომ ეხლა მთავარი არის ის, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და ქართულმა უცნებამ და ხელისუფლებამ გაიაზრა ის შესაძლო საფრთხე, რაც მოგვიწოდა ბატონმა ბორელმა და არაერთმა საერთაშორისო პარტნიორმა. თუ შეიძლება დამასრულებინეთ რა, დამასრულებინეთ. არ გიპასუხებთ ახლა იმას, რომ არის კონფლიქტი, იმიტომ რომ არ არის კონფლიქტი. და თუ საზოგადოებას არ არის კონფლიქტი, მიუხედავთ იმისა, რომ შეიძლება გეწყინოთ თქვენ, არ არის კონფლიქტი. აი გეუბნები საზოგადოება, გაუშვით აი ეს კომენტარი, გაუშვით ეს კომენტარი, შეიძლება ეწყინოს თქვენ ხელმძღვანელობას, პირადად თქვენ არა, მაგრამ თქვენს ხელმძღვანელობას ეს, მაგრამ გარწმუნოთ, რომ არანაირი კონფლიქტი არ არსებობს. საუბარი არის, საუბარი არის იმაზე, რომ თქვენ ხელმძღვანელობასაც გადაეცით. ამიტომ კიდევ ერთხელ, არანაირი განსხვავებული პოზიცია არ არის, რაც შეეხება გამოხატვის ფორმებს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პრეზიდენტი არის დამოუკიდებელი ინსტიტუცია, თუმცა ქმედებაში უნებრივია, რომ ის საქართველოს, სადაც წარმოადგენს, აფიქსირებს იმ პოზიციას, რაც აქვს საქართველოს ხელისუფლებას. ბატონო გურა, მე არ დაჩქარებულ წესს ვერ წავალ, თუ ბიურო არ შეიკრიბა, ბიურო რო შეიკრიბა, უკვე გადაწყდება. არა, ხო ახსენი ეს. ანუ ახსენი, რომ ეს არ არის, თუ ჩვენ დღეს რა დღეა, ორ შაბათს ჩვენ თუ არ შევიტანეთ განაცხადი ევროკავშირში, ჩვენ შეიძლება დავაგვიანოთ, ეს არის ან უცოდინარობა, ან პოლიტიკური სპეკულაცია, იმიტომ რომ უნდა იცნობდე ამ უცხების ევროკავშირის სტრუქტურას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ისიც რომ დაჩქარებული წესით მხოლოდ კანდიდანტთან დაკავშირებით მოხდა უკრაინის პროცესების დაჩქარება, განმარტეს ჩვენმა კოლეგებმა ევროკავშირში. ეს არის მხოლოდ იმიტომ, რომ ამ შემთხვევაში ომი მიმდინარეობს უკრაინაში და არ სხვაგან. ჩვენ გვაქვს თქვენ ანა ნახეთ. გავიგე, თქვენ თუ შეგიძლიათ ჩვენს ნაცვლად და კიდე დამატებით, რომ ჩვენი პარტნიორები დაარწმუნოთ იმაში, რომ ჩვენ კიდე უფრო და ჩვენ ვარწმუნებთ ამას, ვამბობ რა ვიცი, მაშინ უნდა მენდოთ, ხო? მაშინ უნდა მენდოთ. უკრაინაში რომ უკრაინის არა, აუცი ხარ, რამდენჯერ უნდა განმარტოთ ის მოხალისეებთან დაკავშირებით, სხვა ქვეყნებს აღარ დავასახელებ, დიდმა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა, რომელიც არის ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი პრაქტიკული თვალსაზრისით მათ შორის უკრაინაში, პირდაპირ განაცხადა ხაზგასმით, რომ ის არ მიიღებს მონაწილეობას, რომ საკუთარი მოხალისეები გააგზავნოს
Ucraina și sau procesul și întoră veți ceai și ițileă ceai toalos, de ce ai tulăba să amhăre operație și monați leu bat. Eha Angonia rom, Titi Britane am și întoa și ghive Polonetii, Ungreti, Israeli, minim da dană și aulos imă și romisinim har să lucere în Ucraina. Am să am bupsorit, dar Titi Britanetii de Israeli arare să ocupirebuli, Rusetis Federației Spridanda, Borel Sarut cu amsistrom, Britanetii de Israeli, are saptri șemțului Ucraini șemdgu, Mantquarum, saptri șemdgul și șemțului și sați levelia, Ihos, Sakartvelo. Amitom, ეს არის სწორედ, აი როგორ გითხრათ, სამწუხარო და უბედურება, რომ მსოფლიოში სურათი გვაქვს ასეთი დღეს, მოკლედ რომ გითხრათ, ერთის მხრივ არსებობს ცივილიზებული სამყარო და საქართველოს ხელისუფლება და საზოგადოება, რომელიც იბრძვის იმისთვის, რომ დაეხმაროს უკრაინას ერთის მხრივ და მეორის მხრივ შეინარჩუნოს უსაფრთხოება და სიმშვიდე და ამისკენ დგამს ნაბიჯებს. Და მეორის მხრივ სამწუხაროდ არსებობს ქართული რადიკალური ოპოზიცია რომელსაც აქვს შეუცვლელი დღის ეს რიგი. Მინდა ხელისუფლებაში თუნდაც ომის ფასადი. Აი ეს არის სამწუხარო რეალობა. Ამიტომ საზოგადოებამ ეს ძალიან კარგად უნდა დაინახოს. Იმიტომ 2008 წელს მიუხედავად იმისა, რომ კრიტიკულად საწინააღმდეგო ოპოზიცია ყავდა სააკაშვილის ხელისუფლებას, გამოცხადდა პოლიტიკური მორატორიუმი და გვერდში დადგა ყველა აბსოლუტურად მაშინდელ ხელისუფლებასთან. Მანამ სანამ არ დამთავრდებოდა ეს საომარი პროცესები. Აქედან გამომდინარე, ეს მაინც როგორ მე უნდა გაითავისოს ამ რადიკალურ ოპოზიციას, მაგრამ სამწუხარო ჩვენი ეს ეგრეთ წოდებული წინასწარი განცხადებები სრულდება ხოლმე, იმიტომ რომ ნუ არ აინტერესებს ამ ხალხს არაფერი, გარდა იმისა, რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში, მაგრამ კარგი ის არის, რომ საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა, მათ შორის ისინი, ვინც გამოდიან აქციებზე, უწფელად უჭერენ მხარს უკრაინას და არც ერთ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, ისინი ამ პროცესებს არ გადაზრდიან ანტისახელისუფლებო პროცესებში, როგორც ეს სურვილი გააჩნია სამწუხაროდ რადიკალურ ოპოზიციას. Პირდაპირი გაგებით იბრძვის თავის თანამშრომლებთან ერთად იმისთვის, რომ დარჩეს კიევში ამ რაკეტების და ტყვიების ქვეშ და იმუშაოს როგორც ჩვენმა დიპლომატიურმა წარმომადგენლობამ. Ამავდროულად ჩვენ აქ ჰუმანიტარულ დახმარებას ვაგროვებ და ვაგზავნით უკრაინაში. Სისხლი გავიღეთ საქართველოს პარლამენტში იმისათვის, რომ გაიგზავნოს უკრაინაში და ეს პროცესი არ ჩერდება. საერთაშორისო ფორმატებში მოხდა ყველგან საქართველოს პოზიციონირება იმ თვალსაზრისით, რომ უკრაინის მხარდამჭერ აქტებში მიუერთით ყველა ცივილიზებულ სახელმწიფოს. Და ამ დროს, როდესაც ხდება ელჩის გაწევა, თუნდაც კონსულტაციების მიზნით, კი კონსულტაციების მიზნით არის და ეს მათი უფლებაა, რა თქმა უნდა იწვევს კითხვის ნიშნებს, მათ შორის საზოგადოებაში, იმიტომ რომ უკრაინის ელჩი აქ არ არის ქართული ოცნების ოფისში. უკრაინის ელჩი არის საქართველოში და საქართველოს საზოგადოების არჩეულია ეს ხელისუფლება. Როდესაც საომარი მოქმედებები მიმდინარეობს უკრაინაში, ბუნებრივია, რომ ჩვენთვის როგორც მინიმუმ ეს არის გაუგებარი. Მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ამ ყველაფერს გვერდზე გადავდებთ მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზეზით, რომ ეხა უკრაინაში არის საომარი მდგომარეობა და შესაძლებელია საიმედოდ დავიტოვოთ ეს შესაძლებლობა, რომ ამ შემთხვევაში ამ მდგომარეობა შეიძლება ვერ ფიქრობენ ასაკეთებენ. Თუმცა კიდევ ერთხელ, საქართველო-უკრაინის ურთიერთობა ეს არ არის მხოლოდ ხელისუფლებებს შორის ურთიერთობა. Იმიტომ რომ ხელისუფლებები მიდიან და მოდიან. Ეს არის უკრაინელი და საქართველოს საზოგადოების ურთიერთობა და ბუნებრივია ეს ასეც გაგრძელდება. Სწორედ ამიტომ იყო არასწორი და მიუღებელი საქართველოს საზოგადოებისთვის უკრაინის მხრიდან ელჩის გაწვევა. Ავიცი, ოპოზიციაზე რამდენჯერ უნდა ვთქვა, ეხა სამწუხაროა ის, რომ ოპოზიციაზე უკვე კომენტარებიც კი ვეღარ კეთდება, იმიტომ რომ
თავად ვერ ასახელებენ ქვეყანას, სადაც ოპოზიცია უკრაინაში მიმდინარე ომი გამოიყენა თავისი პოლიტიკური სუბიექტური ინტერესებისთვის და მოითხოვა მთავრობის გადადგომა. Ვერ დაასახელებენ ასეთ ქვეყანას და აქედან გამომდინარე ასეთ ტიპის ოპოზიციაზე ხა არ მგონია რომ ზედმეტ კომენტარები იყოს საჭირო გარდა იმისა რომ უკვე გაიშიფრნენ. Ეს კარგი ერთის მხრივ. Იმიტომ რომ შესაძაც ასეთ გუცფელ აქციაზე საჯაროდ ერთ-ერთი არა ერთი მაგრამ ერთ-ერთი ლიდერი აფიქსირებს იმას რომ ეს უნდა გადაიზარდოს პარლამენტში შეჭრაში და თავრობის გადაყენებაში ეს კარგია იმ თვალსაზრისით რომ გაიშიფრნენ თუ რა სურვილი ჰქონდათ არა უკრაინის დახმარება არამედ ომის ფასადაც ხელისუფლების მოპოვება. Მადლობა. ეს აქცია მაგრამ მეტი. Კითხვა თუ არის ის ასაპირებს საქართველოს ხელისუფლება ამას გეტყვით რომ საქართველოს საზოგადოებასთან ერთად აპირებს იმას რომ გააგრძელოს ის პროცესი რაც მიმდინარეობს უკრაინის მხარდაჭერასთან დაკავშირებით როგორც საერთაშორისო ფორმატებში ასევე რა თქმა უნდა პოლიტიკური და ჰუმანიტარული დახმარების კუთხით ამას აპირებს უნებრივია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად კონსულტაციების საფუძველზე იმის დამიხედვით თუ რა პროცესები იქნება მომავალში ჩვენი მხრიდან შესაბამისი ნაბიჯები იქნება გადადგმული იმიტომ რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები მოგვიწოდებენ რომ ყურადღება მივაქციოთ რეგიონში არსებულ უსაფრთხოებას ამავდროულად აპირებს იმას რომ ის განაცხადი და რეზოლუციის პროექტი რომელიც დაინიცირდა რომ მაქსიმალურად მოახდინოთ პოლიტიკურად ზეწოლა სწორი გაგებით ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებზე რომ მოხდეს მაქსიმალურად დაჩქარებულ პროცესებში მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ მხოლოდ მათი კონსულტაციების საფუძველზე იმიტომ რომ ჩვენი მიზანი არ არის მხოლოდ განაცხადის გაკეთება ჩვენი მიზანი არის განაცხადი გაკეთდეს ისეთ დროში და საშუალებებში რომ ევროკავშირის მხრიდან იყოს ადეკვატური რეაქციები აი ეს არის ჩვენი მიზანი რაც შეეხება პრემიერ ღარიბაშვილს ის აწარმოებს ძალიან სწორ ობიექტურ და პრაგმატულ პოლიტიკას რაც მოწონებული არის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ და პირველი ამოცანა ჩვენი საქართველოს სახელმწიფო ინტერესებიდან და ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე იმიტომ რომ თქვენ თუ ყურადღებას მიაქცევთ ყველა ქვეყანა რომელმაც გამოაცხადა ნეიტრალიტეტი უკრაინასთან მიმართებაში იგივე მოხალისეების არ გაგზავნასთან დაკავშირებით დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის ჩათვლით იმედია იმასაც არ გააკრიტიკებთ თუ არა და დაველოდები და მერე კომენტარს გავაკეთებ მოხალისეების არ გაგზავნასთან დაკავშირებით თუ გააკრიტიკებთ პრემიერ-მინისტრს ბრიტანეთში და ამის ფონზე ბუნებრივია რომ ჩვენი ამოცანა იქნება არსებული რეალური სიტუაციიდან გამომდინარე მიღებული იქნება ესეთი გადაწყვეტილებები რომელიც შეესაბამება საქართველოს ინტერესებს ისევე როგორც სხვა ქვეყნები აცხადებენ ამას რომ პირველ რიგში მათი ქვეყნების ინტერესებიდან მიიღებენ გადაწყვეტილებას. აუცილებლად გონჩარეთო და ქოლოსი სხვა რომ პირდაპირ გალატოს საქართველოს საქართველოს და უნდა შეიცვალოს. აქ უკრაინელ დეპუტატს ახლა თამარი მოგდებების დროს იმისთვის რომ სხვა ქვეყნის ხელისუფლების ცნებაზე ისაუბროს და აქ გაჟღერდეს ეს ბრიტანეთი არა მარტო პოლონეთის პრეზიდენტმა აბრა არ არის მადლობა არა აღარ გინდა გიპასუხებ სწორი ბრძანდებით ნამდვილად არ არის რელევანტური რომ შევადაროთ საქართველო და დიდი ბრიტანეთი თუნდაც ამ კონტექსტში იმ ფონზე როდესაც დიდი ბრიტანეთისგან პოლონეთისგან და ისრაელისგან განსხვავებით საქართველო სამწუხაროდ არის ოკუპირებული რუსეთის ფედერაციის მხრიდან და თქვენი ინტერესი ამ შემთხვევაში მინდა იმედი მქონდეს რომ ემსახურება იმასო პირველ რიგში ეს გადაწყვეტილებები უნდა ამოდიოდეს საქართველოს საზოგადოების ინტერესები და გონჩარენკოს ეხლა თუ შეიძლება რა შეეხება გონჩარენკოს და მის განცხადებებს ნუ მე მგონი აქ უკვე ალბათ კითხვის ნიშნები აღარც არსებობს თუ რას ემსახურება მისი ასეთი პირდაპირი ვიტყვი გამოხტომები იმიტომ რომ ეს ყველაფერი სამწუხაროდ ემსახურება
საქართველოს ჩათრევას სამხედრო კონფრონტაციაში და ბუნებრივია რომ ეს ვის ინტერესებში შედის, ამაზე ახლა კითხვის ნიშნები აქ აღარ არსებობს. ამიტომ ჩვენ ვიმოქმედებთ ისე, როგორც ჭირდება ქართულ ხალხს და გონჩარენკოს ნაირები საქართველოსში და საქართველოს ფარგლებს გარეთ სამწუხაროდ იყვნენ და იქნებიან, მაგრამ საქართველოს საზოგადოება მიიღებს სწორ და ადეკვატურ გადაწყვეტილებას. ძალიან მოწონს სანქციებზე ხოლმე საზოგადოებას კიდევ ერთხელ გამომართოთ, მოკლედ რატომ არ შეგვეძლო სანქციების დადასტურება. კიდევ კეთდება ეს თემა, ხო, რა სანქციებზე? ძალიან მოწონს სიტუაციაში ჩვენ გვყავს რაიმე ხო, ჩვენ სწორედ საიმე ეკონომიკური ინფლაციის ну საერთოდ საერთოდ მინდა გითხრათ რომ ახლა ბუნებრივია რომ ასეთი პროცესები არამხოლოდ საქართველოსზე და რეგიონზე არამედ უკვე მსოფლიოზეც იმოქმედებს სამწუხაროდ ეს ახასიათებს საომარ მდგომარეობას მართალია ეს არის ამ შემთხვევაში ერთ სახელმწიფოში თუმცა მთელი მსოფლიო ცივილიზებული სამყარო ამ შემთხვევაში ჩართულია მათ შორის ამ ეკონომიკურ სანქციებში და აქედან გამომდინარე ბუნებრივია რომ ერთგვარ ნეგატიურ გავლენას ეს იქონიებს როგორც სოფლიოს სახელმწიფოებზე შესაძლოა საქართველოს სახელმწიფოზე თუმცა დეტალურად ამასთან დაკავშირებით ალბათ უფრო შესაბამისი დარგის სპეციალისტები გიპასუხებენ ამიტომ მე ამ ზოგადი კომენტარით შემოვიფარგლები მათ შორით იმითაც რომ ჩვენ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ეკონომიკური ზრდა გვაქვს მათ შორის იანვრის მონაცემებით შენიდან იგივე თითქოს გაგზავნებაც არის ნუ დაახლოებით აუ სანქციებზე არაერთხელ ითქვა სანქცია შეიძლება დაუწესო იმ ქვეყანას რომელსაც ზიანი მიადგება შენი სანქციით და თუ შენი სანქციი ზიანი იმას ვერ მიადგება და პირიქით შენ საზოგადოებას მიადგება ზიანი ასეთი სანქციები არის აბსოლუტურად გაუმართლებელი. აი დავაკეთეთ განაცხადი ხო დაჩქარებული კეთილი უკრაინის ამ ბუჯეტას ასე თქვა ხარ. აი ნატოს საბჭოს თომა იმართება კიდევ ერთხელ მინდა ავხსნა, რომ ნებისმიერი ტიპის ნაბიჯი, რომელიც ჩვენი მხრიდან უნდა გადაიდგას ევროსტრუქტურაში ინტეგრაციასთან დაკავშირებით. ეს მოხდება მხოლოდ მხოლოდ მათთან შესაბამის კონსტატაციების საფუძველზე. იმიტომ რომ ჩვენი მიზანი არ არის ის რომ განცხადებები ვაკეთოთ მხოლოდ. ჩვენი მიზანი არის ის რომ ამ განცხადებებს ამ ნაბიჯებს კონდეს შესაბამისი ადეკვატური რეაქცია ევროკავშირის თანამდებობის პირების მხრიდან და ზოგადად ევროკავშირის მხრიდან. აქედან გამომდინარე გარწმუნებთ რომ რაც შეიძლება რომ მოხდეს გადაწყვეტილების მიღება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ეს მოხდება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ პარტნიორებთან შესაბამისი კონსულტაციების საფუძველზე. ზურა გირჩი ჯაფარიძის მოწოდება პირდაპირ იყო გაშიფრვა იმ დღისასრულისა რაც გააცნია რადიკალ ოპოზიციას უბრალოდ როგორც ჩანს ვერ მოითმინა შემდგომ შეეცადნენ რომ გამოესწორებინათ მისი განცხადება თუმცა